საქართველოს თავდაცვის მინისტრი გერმანიაში ქართულ სამხედროებს და ბუნდესვერის წარმომადგენლებს შეხვდა. დელეგაციას გერმანულ სამხედრო ბაზაზე უმასპინძლეს. ლევანიზორიამ გერმანელ გენერალს ავღანეთში გადასროლის წინა წრთნაში ქართული სამხედროების მომზადებისთვის მადლობა გადაუხადა. მოგვიანებით კი ის ქართული ასეულიც მოინახულა, რომელიც გერმანელი ინსტრუქტორების დახმარებით ავღანეთში გამგზავრებამდე სამხედრო სწავლებას გადიან. ჰქონდა მნიშვნელოვანი ვიზიტი, მოვინახულეთ გერმანიაში ჩვენი სამხედრო დანაყოფები. ავღანეთში მისიის შესრულებამდე ისინი გადიან 5-თვიან მოსამზადებელ კურს და ჩვენ მოვისმინეთ მათი შეფასება და ჩვენ თითოეული სიამაყით აღვნიშნავთ, რომ ჩვენი ქართული სამხედრო შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები, რომლებიც აქ ჩამოდიან წრთნებზე, გამოირჩევიან განსაკუთრებული პროფესიონალიზმით, გამოირჩევიან სიმამაცით და ეს მრავალგზის მათ თავიანთი მისიის შესრულების ფარგლებში დაადასტურეს. ჩვენი სამხედროები 5 თვის განმავლობაში ინტენსიურ მოზრდებას გაევლიან საბრძოლო მოზრდებაში, დაეუფლებიან იმ უნარჩვებს, რომელიც მათ საჭიროებათ მომავალში, მაზარი შარიფში, ამოცანის შესასრულებლად. მოისმინეთ ბრიგადის მეთაურის და ბატალიონის მეთაურის შეფასებები, მათ დეტალურად აგვიხსნეს პროგრამის მნიშვნელობა.